გამარჯობა მთვარეო, ჩემო ძველო მეგობარო, ეკვლავ მოვედი შენთან, გულის ნადები სურს გაგიმხილო. მე მქონდა ხილვა ზმანება ღამის ქვეცნობიერის ამოძახილი, ფიქთა მორევი აზრთა ცვლა სიზმრების მიერ გამომხელილი. და ხილვა ჩემი იყო ასეთი, რომ მე ვიყავი სრულიად მარტო, გზას მივყვებოდი ქარიანს ღამე, იყო აღმართი და სივრცე ფართო. ღამის უხუნეს ერწყოდა ლანდი, ჩემი შიშების აჭრდილთა ხროვა, მე მივხვებოდი წყობა სიუხვათა, იყო სიცივე და იყო თოვა. წინ მივიწევდი შიშებთან ერთად, გზას მინათებდი, ხოლო შენ ერთი სიჩუმის ხვდიაც დეხდი შენ ჩემთვის, ვიყავით მხოლოდ შენ მე და ღმერთი. გზა მიმიყვანა გაშლილ მინდორზე, იქ ხალხი იყო ძალიან ბევრი, იყვნენ მდგომარეთ ხმების გარეშე, იყო სიჩუმე საშინლად ძველი. ისინი თითქოს ამბობდნენ სათქმელს, თუმცა იყო იქ სიჩუმე სრული, ჩაღამებული მზერების უკან იმალებოდა შიში წეული. სისულელეა გამიქცა ფიქრი, ეს ხომ უაზრო სიმღუდროვეა, მათ არ იციან ან ვერ ხვდებიან, რომ ყველაფერი წარმავალია. და ეს სიჩუმე დაღუპავს მათ და ავადებს გულებს ხალხისა. მე მომისმინეთ, ხელი ჩამკიდეთ, რომ გზაზე დავდგეთ სინამდვილისა. მაგრამ ჩემი ხმა იკარგებოდა, ის ვერ აღწევდა მათ გულებამდე. ისინი ჩუმად თახვანს ასემდნენ, აჭრდილად დამდგარ კერპებს კვარცხლბეკზე. დაიღუპებით სამრალოებო, ფიქრი მჩამდა და გული მტკიოდა, იბრძოდა ჩემში სინათლის ხივი, მაგრამ ღდიათში იკარგებოდა. მაინც ვიძახდი, მაინც ვიბრძოდი, ბრაზი და რისვა ჩემს გულს ერავდა, არ ვისესმოდა მხოლოდ ერთ აჭრდილს, უსახო სახით რომ მიყურებდა.